საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წინასაარჩევნოდ მედიაში არსებული პრობლემები შეისწავლა. კვლევის სახელწოდებაა ქართული მედია არჩევნების წინ, რომლის დროსაც ჟურნალისტებზე ზეწოლა, დაუსჯელობის, გარემო, ვიდეო გადაღების დროს დაპირისპირება, მაღალი რანგის, შეხვედრების, გაშუქებისას, სირთულეები გამოვლინდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლების აზრით ძალიან მნიშვნელოვანია მედიაში არსებული სიტუაციის განხილვა ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენის წინ, როგორიც არჩევნებია კვლევა G-Media პროექტის ფარგლებში ჩატარდა. კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ არსებობს ადგილობრივ მედიასა და ჩინოვნიკებს შორის გულისხმობა, ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის სამცხეო ანტაგონისტური დამოკიდებულება. მთელი რიგი ფაქტები დაფიქსირდა, განსაკუთრებით მაისის თვეში, რაც ფიზიკური ან სიტყვის შეურაცხყოფას ეწოდა, განხორციელდა მედია საშუალებებზე.